شيء ده ما كمبر بخوالس مبرد مويس مينه تراشم سكان رخته بادا وين بياريان ده ساوبر مكندا ستيرا تشم سمو بلستان روم اسمي هذا خون ასე რომ ამ რუსებს აქვთ უფლება რომ შემოვიდნენ საქართველოში რა და აქვთ უფლება იმის რომ ყველგან დაიპყრონ თბილისიც და სოფლებიც და ყველაფერი რა აქვთ უფლება ვინ მისცა ამის უფლება ჩვენ ვიცით ამის უფლება ეხა რა ხდება იცით აი უბრალოდ ამომასხა და აღარ შემეძლო უნდა აი კიდე გაგიზიაროთ ჩემი წუხილი რა ბიჭო, გასაგები არის, რომ ჩვენ ვეტენებით რუსებს ტრაქში რა, მართლა ვთქვით და გასაგები არის, რომ ჩვენი პატრიარქი აბოდებს მაგაზე და ლულოკავს ეს ადგილს რა და ერთი ის მაინტერესებს, შენ კონდეს ერთი რუსეთის 20% ოკუპირებული და შეგიშვებ და იქ თავის სახელმწიფოში და ესე აი ესე მოგსვავდა, იქ სადმე და ესე დაგსვავდა და ესე მოგემსახურებოდა, მითხარით ეს გამაგებინეთ რა და ყველაზე დიდი საცოდაობა კიდე ის არის რომ ჩვენ ანუ ქართველები ხო ამას ვიტან ამას ჩვეულებრივად უყურებ და რუსები რო ხვდებიან კიდევაც სახეში ვუღივით და გამარჯობასაც რუსულად ვეუბნებით ჩვენს ქვეყანაში რა და მომსახურების დროსაც რუსულ ენაზე ველაპარაკებით, იმიტომ რომ მარიაჟობთ რომ რუსული ვიცით. მე არ ვიცი რუსული მაგალითად და სულაც არ მემარიაჯება რომ რუსული ვიცოდე, ან ოდესღაც ვიცოდი. ღირსები ხართ რა. აი მე გამოვრიცხავ ჩემ თავს ქართველებიდან, იმიტომ რომ მე ამის წინააღმდეგი ვარ რა. მე გამოვრიცხავ თქვენგან ჩემ თავს, გამოვყოფ ჩემს თავს, იმიტომ რომ მე ქართველი ვარ და თქვენ როგორც ჩანს, აღარ ხართ ქართველები და ქართველები ამ ქვეყანაში აღარ დარჩნენ. ალბათ მარტო მე ვარ ქართველი, იმიტომ რომ მარტო მე შემწუხს გული და მარტო მე ვხედავ ამას. და კიდევ ერთი ორი რამდენიმე, ვინც ქართულ ენაზე საუბრობს და ვისაც ესმის ეს საკითხი რომ რუსი არ უნდა იყოს საქართველოში. პირველი არ უნდა იყოს კი არა, საერთოდ არ უნდა ვუშვებდეთ რუსებს. მეორე ის რომ კარგი შემოვიდა ხო? რუსულ ენაზე საქართველოში არ უნდა ველაპარაკებოდეთ ამ ტრაციანებს ამათ რა. და მესამე ის რომ დავაი დაახვიეთ აქედან ვინც კიდე რუსებს დაიცავთ რა. იმიტომ რომ გეუბნებით რა, რუსები არიან ის უკანასკნელი საზოგადოება და უკანასკნელი ეროვნების ხალხი, რომლებიც შენ გაგითვალისწინებენ, როცა საქმე საქმეზე დადგება. აი აქ რომ კარგად მოგისვავენ რუსებს საქართველოში, თბილისში, სოფლებში და ჩვენზე ხო მოგიყევით ასურეთში, რამდენი რუსი ცხოვრობს უკვე, ხო? კარგად რომ გააძღობენ ამ რუსებს და კარგად რომ გაასუფებენ ამ ქვეყანას რუსებით, მე რა ადგებიან და შემოვლენ და გეტყვიან რომ ეს არის რუსეთიო. აბა მაჩვენეთ ქართველები სათხათო გეტყვიან რა. რუსი სად არიან? ხო და ევროპაში არიან, ამერიკაში არიან. სად არიან? ამერიკაში არიან, ევროპაში არიან. აბა სათქმელი ქართველები? კი აბა. ხო, იასენი, აქ ხო რუსების ადგილი უნდა იყოს. აქ რუსების ადგილი უნდა იყოს და უცხოელების ადგილი უნდა იყოს, რომ აქ კარგად გასუქდნენ და მოაჯდნენ აქაურობას და გაისქელონ ჯიბეები და ჩვენმა საწყალმა ქალებმა საზღვარგარეთ ბებიებს და ბაბუებს უარონ. ეს არის, აი ეს არის საქართველოს ტკივილი დღეს რა და არავის არ ესმის და არავის არ ეხურება რა. ყველაზე განსაკუთრებული ერი ვართ სიდებილეში, როგორც გამოჩნდა, იმიტომ რომ რა დღეშია საქართველო, გაიარეთ თბილისში და ნახოთ რუსებს მიაქვს აქაურობა. სათამაშო ადგილზე გახართ, რუსი ბავშვები თამაშობენ, სადაც არ შეხვალთ რუსული გესმით და აგერ რუსი მიზის კიდე უკან თავისი ბავშვით და ბავშვებით და იმებს ჩამოდიან და უბრალოდ გული მერევა რა უკვე რა საქართველოში ვართ რუსეთში ვარ ვერთ მეც ვეღარ გამიგია უკვე და
მერე კიდე როცა ის პუტინი მოვადა აქ დაგიგაკუნებს, აბა რუსეთში ვარ ახლა და წადითო აქედან ქართველები, როგორც ოსეთიდან გამოყარა ხალხი და როგორც აფხაზეთიდან გამოყარა ხალხი, დადექით და იძახით, რომ არა, ჩვენ ქართველები ვართ და იქ ამერიკაში იყავით და გერმანიაში იყავით, საფრანგეთში იყავით, საბერძნეთში იყავით, იტალიაში იყავით და ყველგან საქართველოს გარეთ იყავით, მაგრამ აქ არ იყოთ. თავარია ქრისტიანობას გავყვეთ, ან ქრისტიანობა სადაკავთ? არა, სადაკავთ ქრისტიანობა? ისიც არის, ან ქრისტე რა არის? თქვენმა უღდლებმა, თქვენმა, ჩემები აღარ არიან ეგენი. ქართველზე უკეთესი ეროვნების ადამიანი არ მეგულება. რითი, ალექსი, რითი გეგულება? აბა მაინტერესებს რა. რითი ვართ უკეთესი ვინმეზე? ქვეყანას ხვას დაუთმეთ და კულტურას ხვას დაუთმეთ და ეკლესიების ხვას დაუთმეთ და ჩვენი სახელმწიფოს ხვას დაუთმეთ. გამაგებინე რითი ვართ კარგი? დათმობაში? და ჩვენ საზღვარგარეთ გავყარეთ ჩვენი დედები, რომ იქ მოუანონ ხალხს, გამოგზავნონ იქიდან თანხა, რომ ეს რუსები და ებრაელები და ვინც არ გინდა, ჩინელები და ათასგვარი ჯულის ხალხი გავასუქოთ. აგერ გაგვიკეთეს ჩვენ მშვენიერი ბიზნესები, დაგვიწყვეს ირანელებმაც მშვენივრად, კარგად წანდებოდი, ნახავთ. და ჩვენი ოკუპირებული ქვეყნის მაცხოვრებლები აგერ მოუსვით კარგად აი აქ ჩვენს ქვეყანაში რა. არ ვიცი რითი ვართ კარგი, მე აღარ ვიცი, ვართ საერთოდ საქართველოს ქართველები ვართ? აი მიდე დედიკო, მადლობა. არის ძალიან. არავინ არ დარჩა აქ. ყველას მიდიან ევროპაში. მართო შენი ხავი 12 წელი გერმანიაში, სხვა არიან გერმანიაში, სხვა არიან ამერიკაში, ხვეგან არიან და აქ არის ცარიელი ადგილი, ხო? ხო, მე რა უნდა ცარიელი ადგილა? ცარიელი ადგილა ადგილი უნდა ხაიხი, ვინც ხო იცხოვრობს აქ, ხო? ფული უნდა, ვინც დარჩა. ხო. და ხო რა, მაგრები ვარ ძალიან, ხო? ძალიან მაგრები ვარ, რომ ესე სხვას ვუთმობთ. ბიჭო, მე არ კიდევ ერთხელ ვამბობ რა, არც ერთი ეროვნება ის ნერვებს არ მიშლის როგორც რუსეთი. ეს ნაგლები, ეს შემოდიან აქეთ ჩვენს ქვეყანაში, აქ ადგავენ ფეხს, ვითომ ისენი რა ქვია ტოლვილები და პუტინს ადიდებენ კიდე რა. ბიჭო, შენ თუ გამოიქეცი რუსეთი და რომ არ გინდა რომ ეს რუსეთი ომობს და ამას აპროტესტებ, ამ პუტინს რაღაც უძორები და ულოკავ ერთ ადგილს ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს მიწა-წყალზე, გამაგებინეთ რა. არ ვიცი რა, ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია საქართველოში რა. თქვენ ხართ ერთი ნაწილი რუსეთის, რუსეთის ნაწილი ხართ. ანუ ფაქტიურად ესე გამოდის რა. ფაქტიურად ჩვენ გამოდით რუსეთის ფილიალი. ნუ კარგია რა, მათი მაცხოვრებლები აქ მშვენივრად დედაქალაქში ჩამოდიან და კიდევაც იღებენ უფრო მეტ რუსს აქვს დაქირავებული ქართული ბინები ვიდრე ქართველს. ოი, მე და ქართველი აკეთებენ ფულს. ჩაგივარდა ზუსტად, რა ხდება? ქართველები, ჩვენი ქართველები, რა თქმა უნდა, აწყობთ ბევრი ფული და რა თქმა უნდა, რუსი უფრო მეც იხდის ვიდრე ქართველი და ქართველებს ყრიან. ეს უკვე ძველი თემაა თითქოს რა, და ეს ძველი თემა არ არის, აქტუალური თემაა ხალხო. ეხლა დღესაც აქტუალური თემაა, ვინც არ იცით საქართველოში რა ხდება. კატასტროფაა, ჩამოდით რა. მე ვიცი რომ ზოგი 20 წელი წასულია აზი არ არის საქართველოში რა ხდება. ჩამოდით ხალხო, კატასტროფა კი არა და ეს არის ეს პირდაპირ ფაქტიურად ოკუპირება არის ქვეყნის რა. იმიტომ რომ ეს ნელა შემოგვაპარებენ. ჩინელებს ხედავ, რუსებს ხედავ, გერმანელებს ხედავ, ამერიკელებს ხედავ, ირანელებს ხედავ, თურქებს ხედავ, ინდოელებს ხედავ. კიდე ვინები არიან? უკრაინელებს ხედავ. ტაილანდელებს ხედავ. ათას გვარ ჯულ ხალხს ხედავ, ხალხო და ჩვენ თბილისში კი ამას ხედავთ, მაგრამ სოფლებშიც კი
გეუბნებით რა რუსებმა დაიპყრეს მეთქი სოფლები თქო სადაც კარგი ადგილები იყო და საუკეთესო ადგილები თვითონ მისაკუთრეს და არ ვიცი იქ რას აკეთებენ იჯარით აქვთ აღებული შესყიდული აქვთ რა აქვთ ყოველ შემთხვევაში ბიზნესებს აკეთებენ და მერე მარინოს ეუბნები რას გამიკეთებს მეთქი იცი ეს რუსი ბავში აქ უკან რომიზის თქო რა როცა ჩემი გოგო დაქორწინდება მეთქი იმის ქმარს შეაცდენს მეთქი აი ესეთ რაღაცებს გააკეთებენ იმიტომ რომ მაგათ არც კულტურა აქვთ და არც რჯული აქვთ იმის რომ გაითვალისწინონ ან რელიგია ან კიდე ვიღაცის ოჯახი არა აქვთ იმიტომ რომ ეგენი დაგეშილები არიან სხვისი ოჯახის კაცებზე გეუბნებით რა აი სულ არ მაინტერესებს მე ახლა რუსებს გაჭირვება აქვს თუ არა აქვს გაჭირვება რა თავის ქვეყანაში წავიდნენ და თავის ქვეყანაში იცხოვრონ რა ხო მაგარ რაღაცებს პირდებათ ეს პუტინი კაცო და გამაგებინე მე რატო უნდა შეუქნა ჩემს მომავალს იმის საშიშროება რომ ჩემი ქვეყანაში, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ოჯახის სიწმინდე და ასე შემდეგ, რუსმა ქალმა ადგეს და ვიღაცეების შემიცდინოს აქ, ხო თქვათ? აი მაგალითად, ან სიძე და ან კიდე. რატო ვამბობ, იცი ხალხო, მე წინათ გზობა ძალიან კარგი მაქვს. და კარგად ვხედავ რაღაცეებს, რა და მე რო ვიძახი ამას, ესე მოხდება. ჩემი შვილი კი შენი შვილიც იქნება ზუსტად მაგ სიაში შესული. იმიტომ რომ თქვენ არ იცით ეგენი რა მჩხიბავები და კუდიანები არიან ეგ დამპალი ხალხი ეგ. არ ვიცი რო შემოგვიძრებიან როგორც დაქალი და გაგატყავებენ შიგნიან გარეგნულად რა. გეუბნებით არიან უნამუსო ხალხი ეგენი არიან შუბლძა ძარღ გაწყვეტილი ხალხი არიან ეგენი რა იმიტომ მეზიზღებიან უკრაინელებიან დაწყებული რუსებიანა დამთავრებული რა უკრაინელების უკეთესები არ არიან რო იცოდე რა პირდაპირ მეძავი სისხლის არიან ეგენი რა ორნაირი უკრაინელი დაქალიც მყავდა და რუსი დაქალიც მყავდა და ვიცი ვინც არიან ეგენი არ გამოსწორდებიან ეგენი მაგათი ჯერ ერთიც ხო გიყურებენ რუსულად თუ არ ელაპარაკები რა რუსული არიცი რატო უნდა ვიცოდე რუსული რა გინდათ ვერ გავიგე შე რატო არიცი ქართული საქართველოში რო ცხო და რა გინდა ვაფშე საქართველოში რა გინდა შო ხოჩის აი იმიტომ რომ შო ხოჩიში საპატრიარქოს ფილიალი ხო არის ეს რუსეთის ფილიალი საპატრიარქო აგერილია ევროპასაც ტრაქში უძრება რუსეთსაც ტრაქში უძრება და რა ვიცი ეგ კაცი ვინ არის ვაფშე რა საიდან მოიყვანეს ეგ კაცი და რანაირად აიხშიეს ეგ პატრიარქად ვერ ხვდები რა იმიტომ რომ ყველას ტრაქში რო უძრებო და იმიტომ ეს შეუძრა ვიღაცას ტრაქში ალბათ და იქ აულოკა ერთი ადგილი და მშვენივრად დასვეს იქ როგორც პატრიარქი ვაფშე სხვა უნდა ყოფილიყო პატრიარქი რატომ მეშლება ეხლა პატრიარქზე ნერვები და რატომ მივახტები ხოლმე მაგ პატრიარქს? ბიჭო, სულიერ საკითხებს ეხება ეს, გეუბნებით რა. ეს თუ სახელმწიფო ვერ აგვარებს უკვე საპატრიარქომ უნდა ამოიღოს ხმა და რა ხმას ამოიღებს? აგერ ყველა სტრაქში უძრება და ყველას ულოკავს ერთ ადგილს რა. ხმა ვინ უნდა ამოიღოს ქართველმა? ქართველებმა ხმა რო ამოიღონ, აგერ დაიჭერენ და ციხეში უკრავენ თავს ან მოაჭრიან თავს და გააქრობენ საერთოდ ადამიანებს. ჩემნაირად კი არ ყვირის ყველა და ვერ ყვირის, იმიტომ რომ ვერ ეყვირება რა ამ ადამიანებს რა. ყველას ეშინია და ყველა დააშინეს რა. ეს არის აბსოლუტური მონარქია არის. აი ყარი მონობაში მთლიანად ოკუპირებული კი არა, აღებული არის საქართველოს ურიებისა და ვიღაცეების მიერ. რუსი ურიებისა და უკრაინელი ურიების მიერ. გეუბნებით რა, საქართველოს არის პირდაპირ უკვე შეჭმული და გადაყლაპული. ეხლა ეს ვინც დარჩით ქართველები, ვინც დავრჩით აქ, ხო? ერთმანეთს დაგვაჭმევინებენ, აგერ ნარიმანის კარზე კარგად ჩანს როგორ ჭამენ ერთმანეთს ქართველები და ზოგი გაიფანტება და გაიქცევა ამ ხაჯებისგან, გაიქცევა აქაურობას, ზოგი კიდე ისეთ კარგავთ საქართველოს ხალხო, დაკარგულია საქართველო ფაქტიურად რა.
ამას ერთი 10 წელიც აღარ უნდა, უკვე დაკარგულია საქართველო. ყველას გაასახლებენ ქართველი ვინც არის, არ გაახარებენ, დედაბუდიანა ზეწოლას გაუკეთებენ. روسی და უკრაინელების შემოსევა გარანტირებული აქვს საქართველოს ომამდე ხომ ნადირობდნენ ქართულ კაცებზე ეხლა იმდენი მამრი დაეხოცათ ომში ფაქტიურად უკაცოდ რჩებიან მაგათ ხომ კახპობა ჩხიბაობა და ლოთობა სისხლში აქვთ ეხლა მასიურად შემოსევენ დაიყენებენ ქართველი კაცუნიების მიტაცებას ხო რა გეუბნები რა ესე ვერ მიიღებენ კაც გეუბნები მჩხიბაობაში ძალიან მაგრები არიან მეთქი და თუ ისე ვერ დაიმორჩილებენ კაც გაჩხიბავენ გეუბნები მაგას აკეთებენ მთელი რუსეთი მაგას აკეთებს მაგითი არის დაკავებული ვინ როგორ მოჩხიბოს და იმას აკნას რა ქვია მოაჯადოს და დადეკი და მე რა შენი დედა ეკლესია იძახ დედა ეკლესია არა ვინ დაგიყენა შენ ეკლესია დედად ბიჭო ვინ გითხრა რომ დედა ეკლესია არის შენი ეკლესია ქრისტემ გითხრა დედა ეკლესიაო мама ჩემი სახში ვდგავარო რა დედა ეკლესიაო ბიჭო რებს ბოდავთ არ გამაგიჟოთ რა ჩვენი დედა ეკლესია ხო გახადეს დედლად ყველაფერი გაადედლეს ისიც მაინც ჩვენი დედა პატრიარქიო ეგ მაინც ეგრე მაინც მოიხსენიეთ ეგ თქვენი პატრიარქი დედალი პატრიარქი ეგ მართლა რა დაამხო და გაანადგურა საქართველო და უწმინდესი და უნეტარესი ეს რო არ ყოლოდა რა გვაშველებოდა რამაზე მეტი რა უნდა მოგივიდეთ და რა უნდა განადგურდეთ ამაზე მეტი კიდე სადმე ვინმეს განადგურე აი პირდაპირ ღიმილ სიცილ კისკისში გაგინადგურეს და ხელიდან გამოგტაცეს საქართველო ბიჭო და პატრიარქი რო არ ყოფილიყო რა გეშველებოდა რა გეშველებოდა და სახელმწიფო მაინც იქნებოდი ქართველები მაინც ცხოვრობდნენ აქ ქართველებს დაინახავდი ქუჩაში ის გეშველებოდა დებილო შენ ვინც მაგას იძახი რა ვინც მაგას ვერ აზროვნებ, რომ პატრიარქის დამხობილია ეს ქვეყანა და ასევე სხვა პარლამენტი კი არა და პოლიტიკოსები კი არა, ბიჭო. პატრიარქი არის მთავარი ქვეყანაში. მეფე არ აკვოს, არ აკვოს, პატრიარქიც არ გვივარგა და ეგაკეთებს, უაკეთებს, ან აქცევს და ანაშენებს ქვეყანას და რაღა აგერ დაქცეული რო არის ქვეყანა, ნახავ. თუ თქვენ გონიათ აქ ხაზარები რო დადიან და ურიები რო დადიან და ისინი რო კარგი მანქანები და გაჯიჯგინებული მანქანები დადიან ის არის აშენება საქართველოსი ეგ გონიათ თქვენ და იგ კორპუსების აშენება რომ მიმდინარეობს არანორმალური ზრდით ეგ კარგი გონიათ თქვენ და ვინ აშენებს მაგას ქართველი გიშენებს შენ გონი აბა შეხედეთ მაგად გვარებს რომელი არის ქართული გვარი ერთი მაინტერესებს რომელმაც რამე იშოვა საქართველოში ვინ არის ქართული გვარისა რომელი აბა მითხარ ერთი მაინც ამისახელეთ კალაძეს გარდა ეგ კალაძეს კიდე გაებრაელებულია მე მგონი თუ არ ცდები რა ან დედა ეყოლება ებრაელი და ან კიდე ცოლი ბიჭო ვინ ახართ რა არ ვიცი რა თქვენ მე კი ყვირივა რამდენს რა და რა ვიცი აი გულის ტკივეს გამოვთქვა მაგრამ რა რამეს შველით ამით გეუბნები თუ ქართველი საქართველოში არის დგას მონათ მონათ დგას მეთქი რა არის გამყიდველი სუპერმარკეტში არის რა მიმტანი რაღაც მონის სამუშაოს ასრულებს და ეს დაპატრონებული საქართველოს დაპატრონებული ურიები რუსები ძირითადად ურიები და სულ ერთია რაეროვნების ეგენი ხო ყველგან არიან ძირითადად მაგათ ხელშია მეთქი ქვეყანა რა გეუბნებით და ეხლა თქვენ თუ გაინტერესებთ ის რომ მიწა გქონდეთ კიდე როგორც ქურთები ისე არ დარჩეთ მერე რომ აქეთი კი დაწოწიალობენ და არა აქვს თავიანთი არც მიწა და არც წყალი იმიტომ რომ ალბათ
დაიმსახურეს, იმიტომ დაიმსახურეს, რომ ათათურქს მოლაპარაკება გაუკეთეს ისეთი, რომ ხალხი დახოცეს და დაიმსახურეს კიდევაც ალბათ რაც მოუვიდათ ისე, რომ მიწაც დაკარგეს და წყალიც დაკარგეს და არც ის მოლაპარაკება არ შეასრულა მერე ათათურქმა. ხო და ესე ახლა საქართველოში, ხო? აგერ უძაღეთ თქვენ პატრიარქს, უწმინდეს და უნეტარეს და გამოგაცალათ ხელიდან საქართველო. გამოგაცალათ ხელიდან საქართველო ხალხო. მღვდლები რო უნდა საუბრობდნენ და თავიანთ მრევლს ანათლებდნენ, აი ამას ახლა მე რასაც გელაპარაკებით თქვენ, რომ ხალხი დაიქოქოს და ხალხი გააქტიურდეს და ხალხმა რამე თქვას, აი სწორედ პატრიარქის ბრალია რო ეგარ ხდება. სწორედ პატრიარქი არის ჩაჯმული და ზიის ერთ ადგილზე, იმიტომ რომ აქამდე არაფერი არ გაუკეთებია, ცუდის მეტი და ეხლა რამე უნდა გაუკეთოს ქვეყანას, კარგი? და თქვენც დამდგარ ხართ აქ და დაჯად მოჯადოვებული რაღაცა დადებილებული დაბრმავებული სახეებით ჩვენი უწმინდესი პატრიარქი ეგრა შუაშია. არა, მე ვარ შუაში, მე გაგიფუჭეს საქართველო და მე მივეცი საქართველოს ტერიტორიები ურიებს რა. მე ვარ, ხო, მე, იმიტომ რომ მე ვყვიროდი ბევრს. მაშ, აბა, მე გავაფუჭე ყველაფერი. მთავარია კანქვეში არაფერი ჩავინერგოთ კი არა. ეგ მატყუარა რაღაცეები რო დაგიწერეთ და კანქვეში ჩიპების ჩანერგვა რო დაგიწერეთ, აგერ უკვე ნაყიდი ხარ ბიჭო. ვერ ხვდები ალექს. ნაყიდი ხარ და კანქვეშაც ჩადებული აქვს ჩიპები და ყველაფერი უკვე გაკეთებული აქვს. დაბა ეხლა თვანნათლი ვინ გაგიკეთებს იმას, რომ არ მოთხოვდე ერთი გამაგებინე რა. კანქვეს ჩიპები კი არა, ტვინები დაგიავად მყოფეს და რაღაში გჭირდება კანქვეს ჩიპის ჩაყენება. ეგ არის ხრიკი, რომელიც პირდაპირ მაგას ელის ხალხი და სინამდვილეში მოუარეს სხვა გზიდან და პირდაპირ სხვა გზიდან დაგიმონეს, შირო ვერ ხვდები მაგას, რომ აგიცრეს ნახევარი საქართველო. შენ გონია ეს აცრები არ არის დაჩიბვა? კარგი რა, ზუსტად მაგაზე იყო გამოცდა, პურს დაგიდებენ და სამსახურსო ის რწმენასო და ეგ გამოცდა ჩაგიტარეს ზუსტად აცრების დროს. სამსახურში არ გიშვებდნენ და თუ არა იცრებოდი არ მიხვიდოდი და შენ კიდე დებილივით ბელენჩერივით დაჯექია ეს ქართველი და აცრებინე მთელი საქართველო თითქმის ერთი რა არ ვიცი, ალბათ მარტო ერთი მესამედი არ აიცრა. და კიდე ელოდებით რომ ჩიპებს ჩაგიყენებენ. ეგ დაივიწყეთ ეგ ზღაპრები, ბიჭო, ხალხო, გამოფხიზლით. რაცა წერია იმას თვალანათლივ ეგრე კი არ იზავენ, იმას შეფარულში გააკეთებენ და ანტიქრისტეს შეფარულში გიზის უკვე აგერ აქ. შენ გონია რომ იზარა გვიანა თვალანათლივ გამოგიცხადებენ, რომ აი ანტიქრისტე მოვიდა უკვე და შენც ახლა ან ანტიქრისტეს გაყვები და ან კიდე ქრისტეს. თვალნათლივ რო ეგრე ყოფილიყო, აგერ ქრისტეზე რამდენი იწერებოდა, რომ უნდა მოსულიყო მესია და თელმა ვერავინ ვერ იცნო. დედამისმაც კი ვერ იცნო ქრისტეს, მარიამაც კი ვერ იცნო, რომ მართლა ეგრე იყო. და ეჭვიეპარებოდა იმაში, რომ ქრისტე იყო თუ არა მართლა ნორმალური ჭკუის. კარგით რა, ესე როგორ დადებილდით ხალხო, გამაგებინეთ რა, ერთი გამაგებინეთ, უბრალოდ გამაგებინეთ რამენაირად, რომ აი ამიტომ და ამიტომ დავდებილდი. იქნება აღარ ვიყურო ამდენი რა და გავჩერდები და მერე ვიტყვი, რომ კარგი რა, სხვანაირად არ შეუძლია ესე იგი ამ ერს დაადებილეს, დააჩლუნგეს, აი პირდაპირ დამბლავეს. და რაღაცა იქ ხო დამბლა ადამიანს უყვირო ადექი გაიარეო, დამბლა აქვს და რაღა უნდა გაიაროს იმან. გიჟი ხო არ ახარ, უყვირი ხარ არა? ეგ მაინც მითხარით, რომ დამბლები დამბლა გჭირს. გჭირს დამბლა და შო რა. მატერიალურში რო ჩაფლეს, იმიტომაც მაგას ქვია დადამბლავება მერე რა. ვინე ყველას მითხარი ადამიანი, რომ ბანკის ვალი არ ქონდეს იმის გამო, რომ მაგარი აიფონი არ ეჭიროს ხელში და მაგარი მაღალი დონის მობილური. მითხარი ადამიანი, რომ მაგის გამო არ ქონდეს ბანკის ვალი აღებული. მითხარი საქართველოში ადამიანი. მე ვარ ერთი. ანუ მე უკვე იმ დონეზე ვარ მისული, რომ არ ვიცი ამ ჩემ საუბრებს რა აზრი აქვს, მე ვერ ხვდები, იმიტომ რომ აზრს ვერ ხედავ რა. არაფერი არ გამოდის აქედან, გარდა იმისა რომ კომენტარების წერისა, გარდა იმისა რომ
ვიღაცებს გული უხა გული აქვია მაგას გულს იჯერებენ ხოლმე რომ ესე გამაღიზიანებენ ხოლმე ვიღაცები იგებენ რაღაცას მაგრამ სვალებადობით არაფერი არ იცლება მაგრამ ერთ კომენტარში წავიკითხე რა ალბათ ადამიანობა რომ შეინარჩუნო ისიც ის არისო გმირობა არისო და ეგ არის რა გმირობა არის ალბათ ადამიანობას თუ შევინარჩუნებთ ადამიანობა კიდე რა არის საკითხავი ეგ არის მაგრამ ამ რუსებმა მაგრად მომშალეს ნერვებზე რა ერთადერთი ხალხი რა ერთადერთი ერია რომელიც პირდაპირ მანთებს ხოლმე რა შემიძლია რომ აი პირდაპირ სახეში უთხრა რომ ღორია აი ესეთი რუს რო ხედავ აქ საქართველოში ეს მემართება აგერ აი სად დაიღუპნენ ბიჭები ხედავთ აქ აწერია მთელი მაგათი გვარები ხო ეს ძეგლია 2008 წელს რო დაიღუპნენ ბიჭები ჩემი ძმაც იყო იმ ომში და სამჯერ სასწაულებრივად გადარჩა ხო და რა ვიცი კარგები არიანო პატრიარქმა საყვარლებიო და ჭკუაზე არ ვარ ამოულოკოთ ერთი ადგილიო რა ღმერთო აი ძალიან გთხო რა პატრიარქს მოკითხე ის რაც მაგან საქართველოს გაუგეთა რა დაგვანახე ერთი მაგის სიკვდილის დროს დაგვანახე რა გაუკეთა მაგან ცუდი საქართველოს რა როგორც მოკვდება აი იმას დავინახავთ ჩვენ რა გაუკეთა მაგან ცუდი საქართველო რა საქართველოს და როგორც მოკვდება აგერ თავი ტრაქში აქვს ჩაყოფილი უკვე ხედავთ და ეგ ვეღარ გასწორდება აწიდა აგერ ვიცით რაც რანაირადაც გამოიყურება ხო და საქართველო მაგან ის გაუკეთა როგორც გამოიყურება მაგას გეტყვით რა მაგის ცოდვები თავზე კი არა კისერზე კი არა აი მალე ალბათ ერთ ადგილზე შეიყოფს თავს ისე იქნება რა ეგ დამპალი კაცი ეგ როგორ ვერ ვიტან რა უსამართლობას როგორ ვერ ვიტან რომ ეს უსამართლო ადამიანი დადგა და ვითომ რაღაცა კარგი იქნა საქართველოსთვის და უწმინდესია და უნეტარესია ვითომ როგორც იქ რუსეთის პატრიარქი მარიაჟობს იქ და ხალხს ხოცავს ბავშვებს ხოცავს და რას აღარაკეთებს ეგ ტრაციანი ეგაც ფუფ ვეღარ ვიტან რა ამ უსამართლობას რა ან ამ ქრისტემ რა გააკეთა ერთი მაინტერესებს რა ამ დედამიწაზე რომ მოვიდა და ისევ ჯვარს ეცვა ხო რაღაცა მან შეეცვალა ისეთი რომ ეს ხალხი გონს მოიყვანა ბიჭო რამ უკეთესი რა არაფერი არ ხდება უკეთესი უარესები თუ არ ხდება რა მაგაზეც ბრაზდები ხოლმე რა ტიპი მოვიდა და საშველად მოვიდა და ისევ ჯვარს ეცვა რა ყველაზე გაბრაზდები ეხლა რა არა ერთი მაინტერესებს ლოგიკა მაინტერესებს რა გასაგებია მოხვედი ხსნელი ხო მოხვედი ხსნელი და რა ქენი რომ ის არა ვერაფერი ვერ გაგვაგებინე აბსოლუტურად რა არის ისე თვალებში მეყრება ის ტვერი აბსოლუტურად ვერაფერი ვერ გაგვაგებინა ვერ შეგვაგნებინა კაცმა რა ქრისტეზე მაქვს აუბარი ეხლა რა ბიჭო თუ იცოდა რომ აზრი არ ქონდა და ვერ შევიგნებდით ვერაფერს რაღაც ეცვა ჯვარს ვერ წავიდა თავის ის რა ქვია წყნარად აი გამაგებინეთ აზრი მაინტერესებს თქვენ ამე აზრი გამოიტანთ მაგაში რომ ღმერთი მოვიდა დედამიწაზე იქადაგა რაღაცა ღვთაებრივი და იცოდა რომ არაფერი არ გამოდის ბოლო ჟამს რომ მოვალ ერთი ადამიანიც არ დამხვდება მორწმუნეობა თუ ეგრე იქნებოდა მაშინ რაღა აზრი ქონდა მაგის ან შეწიროს ან ჯვარცმას გამაგებინეთ ხალხო რომ ის ჩვენ დაგვეჯერებინა ჩვენი თავები იმაში რომ ჩვენ ქრისტიანები ვარ და კაც კლაკი არა აგერ აგრესია მაგარიაო ის იძახის ერთ-ერთი მხდენი მაგათი და ჯვაროსნული ომები გვეწარმოებინა და ის რომ რაც ახლა რუსეთში ხდება რომ ისა ძალიან კარგიო ბომბებს რო ლოცავენ ეგ გაგვეკეთებინა ამისთვის მოხვედი ქრისტე გამაგებინე შვილო რა გინდოდა ჩვენგან ან ჩვენგან რა გინდოდა ან ისეთები ბანძი როგორიც ვიყავით ისეთები დაგეტოვებინეთ რა გინდოდა ქრისტე გამაგებინე რა
არ ვიცი რა, ანუ ამ ქრისტეს რა გაუნდა და გვეკაიფა თუ რა მოხდა ვერ ხდები რა. თუ ღმერთმა იცის რომ ვერ გამოსწორდები და არაფერი არ გოშველება, აბა მაშინ დავიშვილს რაღაც წირავს, ერთი გამაგებინეთ ხალხო. ლოგიკური აზრი გამოიტანეთ აქედან რამე, იქნება გამაგებინოთ რამენაირად ამ ბოლო დროს, არ ვიცი, ამ სიგიჟეებს რომ ხედავ და ამ უსამართლობას, ლამის არის ქრისტეს დაუწყო ჩხუბი რა. ლამის კი რა, აგერ ვეჩხუბები კიდევაც. რა მაგარია, დაგყარა, გაგვაჩინა ღმერთმა და დაგყარა აქ იმ იალდაბაოტის ხელში, ხახაში ჩაგყარა და აბა მოდი გადაიჩინე ხა თავი იმ ხალხისგან, იმ სიტუაციისგან, რაც ის არის. თვითონაც ვერ მოაგვარა. ვერ მოახერხა, თვითონაც კი ვერ მოახერხა მაგის გამოსწორება და ჩვენ ავდგეთ და ჩვენ გამოვასწოროთ თურმე ეს ყველაფერი. რა კარგი რა, ძალიან ბევრს ხო არ ითხოვს ღმერთი ჩვენგან. მე მგონი ძალიან ბევრს ითხოვს. მეც ეგრე ვფიქრობ. აწი ღმერთს დაუწყებ ჩხუბს. ამ ხალხს რო ეჩხუბა რა აზრი აქვს ერთი. წავედი მეგობრებს, არა კიდე უაზრობებს ვიტყვი ახლა. თქვენ გამოიტანეთ აზრი რა. ყველაფერი კითხვის ქვეშ დგება, ისეთი დრო არის და თუ გინდათ გააქტიურდით, თუ არა და იყავით დადამბლავებული კაცო მაღაზი, არც ღმერთს აქვს პრობლემა და არც მე არ უნდა მქონდეს წესით. აბა თქვენიც კარგად.